NATO-ს გენერალური მდივანი იენს სტოლტენბერგი პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილს შეხვდა. Შეხვედრა ბრიუსელში NATO-ს შტაბ-ბინაში გაიმართა. Შეხვედრის შემდეგ გამართულ ბრიფინგზე სტოლტენბერგმა თქვა, რომ საქართველო ალიანსის უახლოესი პარტნიორია და მხარს უჭერენ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს. სტოლტენბერგის თქმით, დღევანდელ შეხვედრაზე განხილვის ერთ-ერთი თემა უკრაინაში მიმდინარე რუსული აგრესია იყო. მისი თქმით, რუსული აგრესია არის ტოქსიკური აქტი, რომელიც ერთხელ და სამუდამოდ უნდა შეწყდეს. ესეც საქართველო და ქართველი ხალხი კარგად იაზრებს. Georgia is one of NATO's closest partners and საქართველო არის NATO-ს უახლოესი პარტნიორი. ჩვენ კი მხარს უჭერთ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. ჩვენ მუდმივად მოუწოდებთ რუსეთს აღიაროს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა. დღევანდელ შეხვედრაზე ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოს NATO-ს პარტნიორობის შესახებ და იმაზე, როგორ შეგვიძლია უფრო გავაღრმავოთ აღნიშნული პარტნიორობა, ასევე NATO-საქართველოს არსებით პაკეტზე. მინდა შევაქო საქართველოს ძალისხმევა, რომელიც მან გამოიჩინა რეფორმების ხორციელებისა და დემოკრატიული სტანდარტების ფუნდამენტური უფლებების დაცვის საკითხში. ქართველმა ხალხმა მკაფიოდ განაცხადა, რომ მათ სურთ დემოკრატიული ეკონომიკური კეთილდღეობის მქონე ქვეყანა, რომელიც ინტეგრირებული იქნება ევროატლანტიკურ ალიანსში. NATO განაგრძობს საქართველოს პარტნიორობას იმ პროცესში, რომლისკენაც მიისწრაფით თქვენი ასპირაციის მიღწევისათვის. ჩვენ დღეს ასევე ვსაუბრობთ რუსულ აგრესიასა და უკრაინის მხარდაჭერის მნიშვნელობაზე. გასულ კვირას მე ვიყავი კიევში და პრეზიდენტ ზელენსკისადმი ჩემი გზავნილი იყო კაფიო. NATO დგას უკრაინის გვერდით დღეს და იდგება იქამდე, ვიდრე საჭიროა. ჩვენ არ ვიცით, როდის დასრულდება ომი, თუმცა ვიცით, რომ რუსული აგრესია წარმოადგენს ტოქსიკურ ტენდენციას, რომელიც უნდა დასრულდეს ერთხელ და სამუდამოდ. საქართველოსა და ქართულ ხალხსაც ძალიან კარგად ესმით. უკრაინა იცავს საკუთარ თავს და წესრიგს და ალიანსის წევრები მხარს უჭერენ მას. Let me first of all thank you for this opportunity to meet. Პირველ რიგში მსურს მადლობა გადაგიხადოთ, რომ თქვენთან შეხვედრის შესაძლებლობა მომეცა, რათა გვესაუბრათ ჩვენს ორმხრივ ურთიერთობაზე, განსაკუთრებით დღევანდელ ტურბულენტურ უსაფრთხოების სიტუაციაში. როდესაც უკრაინა ომშია, აქტიურად მუშაობთ ამჟამადაც ეგრეთ წოდებული 12 პრიორიტეტის 12 პუნქტის განხორციელებაზე, რომელიც საკმაოდ სწრაფად დაინერგება პრაქტიკაში და ჩვენ ვფიქრობთ, რომ საქართველო იმსახურებს კანდიდატის სტატუსს. მე ასევე მინდა აღვნიშნო, რომ მქონდა იმის პრივილეგია 2015 წელს მე ხელმძღვანელა NATO-ს საქართველოს დაძმობილების პროექტისათვის და მის ფარგლებში გახსნილი ცენტრისათვის, რომელიც ოპერირებს 2015 წლიდან ძალიან პროდუქტიულად. შესაბამისად, ჩვენ მიზნად ვისახავთ, რომ გავაღრმავოთ NATO-სთან პრაქტიკული თანამშრომლობა ყველა მიმართულებით, ყველა განზომილებაში. დღეს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი ევროპული საბჭოს პრეზიდენტს შარლ მიშელს ბრიუსელში ვიზიტის ფარგლებში შეხვდა. შეხვედრაზე განხილვის მთავარი თემა იყო საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი. პრემიერ-მინისტრმა განსაკუთრებით გაამახვილა ყურადღება წლის ბოლოს საქართველოსთვის ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭების მნიშვნელობაზე. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, რეკომენდაციების დიდი ნაწილი შესრულებულია და მიღწეული პროგრესის შესაბამისად წლის ბოლოს საქართველო კანდიდატის სტატუსს იმსახურებს. თავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით, ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ ასოცირების ხელშეკრულება ევროკავშირთან ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმება, უვიზო მიმოსვლა და ევროპული პერსპექტივის მინიჭება. ეს არის ის პროგრესი, რომელსაც საქართველო დღევანდელი ხელისუფლების პირობებში ევროინტეგრაციის გზაზე მიაღწია. მხარეებმა ისაუბრეს უკრაინაში მიმდინარე ომზე და მის გავლენაზე რეგიონში არსებულ უსაფრთხოების გარემოზე. ქართული ოცნების 12%-ით შემცირებული რეიტინგი, უნდობლობა პოლიტიკური პარტიების და პოლიტიკური სუბიექტების მიმართ, მთავარი პრობლემები უმუშევრობა, გაზრდილი ფასები და სიღარიბე. ასეთია საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის აირაის საზოგადოებრივი აზრის ახალი კვლევის შედეგები. ანგარიშის მიხედვით პოლიტიკური პარტიებიდან მხოლოდ ორს აქვს 3%-ზე მაღალი მხარდაჭერა. კითხვაზე ამ კვირაში, რომ საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, რომელ პარტიას დაუჭერდით მხარს? მოსახლეობა პასუხები ასეთია: ქართული ოცნება 19%, ნაციონალური მოძრაობა 14%, პარტიები საქართველოსთვის და გირჩი მეტი თავისუფლება 3-3%, ლეიბორისტული პარტია ლელო გირჩი სტრატეგია აღმაშენებელი, პარტია ხალხისთვის და მოქალაქეები 2-2%, დროას ევროპული საქართველოს და ალტინფოს 1%-იანი მხარდაჭერა აქვთ. ბოლო ერთი წლის განმავლობაში აირაის კვლევების მიხედვით შემცირდა როგორც ქართული ოცნების, ისე ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთა რეიტინგი. 2022 წლის მარტში პარტია ქართულ ოცნებას 31%, ხოლო ნაციონალურ მოძრაობას 16% უჭერდა მხარს.
amave or partiyas aqs qolaze magali uarqopiti reytingi. Kitkhvaze romel partiyas ar dauchertnen mkhars arasodes pasukhebi ase gadanazilda natsionaluri muzraoba 39% kartuli otsneba 34% altinfo 16% girchi meti tavisupleba 13% patriotta aliansi 13% girchi 13% evropuli sakartvelo 13%. Levis Mihedvit, politicuri partie, bismi martin, dobis maciune beli, da balia, gamokit hulta, urmus dauri procent, iat schadepsrom, mat intereseps, arcerti politicuri partie, argamohatos, holosazuga dubis, samus de tromet procent, politica și media halgazardis hilvesurs. Levis Munatile Epskit hobby dauses, sakartolos, sagareo politicur curs, handaka și rebitat skit hoze, sakartolos, taurubis, sagareo cursis, șesahab, gamokit hulta, ozda huti procenti pasu hopsromis pro rusulia, oci procenti tlisromu pro rusuli vidre, pro desaluri, ozda erti procenti tlisromu pro desaluri vidre pro rusuli de gamokit hulta, mholot, chudmeti procenti tlisrom, taurubis cursis, rulat pro desaluria, gamokit hulta, otmuzda șudi procenti, kwernis olaze dit politicur saptred, ruset smichnevs, gamokit huli მოსახლეობის უმრავლესობა რუსულ კანონს უარყოფითად დაფასებს და მიიჩნევს, რომ კანონის მიღება ძირს გამოუთხრიდა საქართველოს დასავლურ მისწრაფებებს. Მოქალაქეები ეთანხმებიან, რომ უცხოური აგენტების კანონის მიღება მიზნად ისახავს საქართველოს სამოქალაქო საზოგადოებისა და მედიის გაჩუმებას. Ასევე უმეტესობა თვლის, რომ უცხოური აგენტების კანონის მიღება საქართველოს რუსეთთან აახლოებს. Angarișis Mihedvit, Sakartvelos, Eurokavshirshi, gatsavrianebis, mkhardachera, istoriul maximumzia, gamokitkhulta, 99% sruladan metnaklebad uchers mkhars, Sakartvelos, Eurokavshirshi, gatsavrianebas, gamokitkhulta, 79% tsinaagmdegia, Rusetis mokhalakheebs, biznesis registratsiis, khonebis shedzenisan, Sakartveloshi, uvizot shemosulis upleba khondet, aseve gamokitkhulta, 63% Sakartvelos qolaze mnishnolovan, politikur partniorat, Eurokavshirs asakhelebs, Levis Mihedvit, gazrdilia, chrdilo Atlanticul Alianței, NATO și Gazavriene, bism hardam cere bisricuit, is 80%, gamokit hulta, 75%, srula ducers mhars, NATO și Gazavriene, bez 15%, in nacilobriv. Ახალ კვლევაში საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის საზღვარგარეთ გადაყვანის საკითხიც მოხდა. Მოსახლეობის 61% სააკაშვილის სხვა ქვეყანაში სამკურნალოდ გადაყვანას ემხრობა. Კერძოდ კითხვაზე მხარს უჭერთ თუ ეწინააღმდეგებით მიხეილ სააკაშვილის სამკურნალოდ სხვა ქვეყანაში გადაყვანას. 43%-მა უპასუხა, რომ მტკიცედ უჭერს მხარს. 26% კატეგორიულად ეწინააღმდეგება. 18% ნაწილობრივ უჭერს მხარს. 7% ნაწილობრივ ეწინააღმდეგება. 6% კითხვა ხაზე პასუხი არ აქვს ან არ სურს უპასუხოს. Airais კვლევაში უპირველეს პრობლემებად დასახელდა უმუშევრობა, მაღალი ფასები და სიღარიბე. Კითხვაზე როგორ ფიქრობთ, რა არის სამი ყველაზე დიდი გამოწვევა საქართველოს დემოკრატიული განვითარებისა და მომავლისთვის? Პირველ პასუხად გამოკითხულთა 38% ეკონომიკურ განვითარებას, 18% დაკარგული ტერიტორიების დაბრუნებას, ხოლო 12% უმუშევრობას ასახელებს. Გამოკითხულთა 60% ამბობს, რომ გასული წლის განმავლობაში ეკონომიკური მდგომარეობა გაუარესდა. Airais კვლევის პერსონალურ რეიტინგებში ისევ საქართველოს პატრიარქი ლიდერობს. Საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის ახალი კვლევის თანახმად ილია მეორე გამოკითხულთა 91%-ს მოსწონს. Რეიტინგში მეორე ადგილს თბილისის მერი კახი კალაძე იკავებს, რომელიც გამოკითხულთა 52%-ს მოსწონს. 48%-ით მესამე ადგილზეა საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, ხოლო მეოთხე ადგილს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი 43%-ით იკავებს. კვლევის მიხედვით მიხეილ სააკაშვილმა რეიტინგებში ბიძინა ივანიშვილს გადაუსწრო. Ექს-პრეზიდენტს 36%, ხოლო ბიძინა ივანიშვილს 35% აქვს. სააკაშვილის მსგავსად 36% აქვს ყოფილ პრემიერს გიორგი გახარიას, ხოლო 35% შალვა ნათელაშვილს, 33% აქვს ელენე ხოშტარიას და გიორგი ვაშაძეს, 31% ალეკო ელისაშვილს და ირაკლი კობახიძეს, 29% მამუკა ხაზარაძეს, 27% შალვა პაპუაშვილს და ლევან ხაბეიშვილს, 26% ბადრი ჯაფარიძეს და ზურაბ გირჩი ჯაფარიძეს, 19% პეტრე ცისკარიშვილს, 17% გიგა ბოკერიას, ხოლო 9% პაატა მანჯგალაძეს აქვს.
Aira isculeva chatar dauriate sus de samitlis, othim marti, dan uz de sami martis chatlit, piris pir interviu zgzit, trametitlis eta uprosia sa kis archeuneb zehmis mitsemi suplebism kone mokala keftan, sarta shoriso Respublikuri Institutis sculeva bis centris sahelit, balti isculeva biseda, gelopis organizaciis armumatganis, doctori rasa alishauskines mir, ulevis saveli samushaobi, IPM is mir shesruda, onetseme bishegruda piris pir interviu zgzit, cerceva moica de sarcheunohmis uplebiseda, Asakis mkone ates khutas respondents. Monetsemebi shetsonili ikna Asakis Skesis regionisa da dasakhlebis zomis shesabamisat tsdomilebis zvari tsarmoadgens plus minus 2.5%. Gamopasukhebis machvenebeli 63%-ia. Ulevistvis respondentebi sherche shemtkhoviti sherchevis metodit. Saertashoriso Respublikuri Institutis informatsiit. Qlevis ganxortsieleba shesadzlebeli gaxda amerikeli khalkhis mkhardacherit Amerikis Shertebuli Shtatebis saertashoriso ganvitarebis saagentos meshveobit. Vitrov, sasit sotchlot mnishnoloban tsamal samotkhovnit Tbilisi, akondroplaziis sindromis mkone bavshobis dedebis aktsia gzeldeba. Shablebma da matma mkhardamcherebma kantselariidan parlamentisa da tavisuplebis moednis mimartulebit msrloba gamartes. Mati mtavari motkhovna shvilebisatvis sasit sotchlot mnishnolobani tsamlis vosoriditis kveqanashi shemotana. Akondroplaziit daavadebuli bavshobis mshoblebi Irakli Gharibashultan shekhodris motkhovnit kantselariastan ghames ukve erti qvira ateben tu Să premieri, matan șehodra sartan hmdeba. Zaco, meșen șec, perdisana medicament, sahsi armogitandi, da, stur, si misa s-o armige, argau cerdebodi, mezaco armine, haus ramote, nimet, gear, certi ce mișuri. Amitom, viknebi, ah, coela de da sanertat, coela bebi asta intat, sana medicament, armi vihedat, coen sunt, ai hot, cuenta nertat, mosa hleba, sve hoțevit, uprocol, trebuie urniu, da, vihot, aia magari bicebis, gasa dolo, goebis, gasa magari. Operația, fehis varusul în conda, da, fehis kine în conda. Mă uit, e că dacă ești cine mi-a mi-a Da, am neînțeles, care am zis, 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 Medicamentul este dat moraluri mhardacerat, empatiat, aseve, guacus mhardacerat, mașina, da, guihmaros, logisticul, da, čkarot, este procesi, radskuja, gadam za debada, schada, schada, guidelines. Akondroplazii, diagnozis mkone, bausha, bism mhardacerat, akcija ze miwitinen opozicioneri politikosebi, sazogado, bisatus, snobili, adamiane, bidari, gitimo, kalakebi. Kelly supleba, irul rikšival de buliero, esaubros, da, manam de kide. Mous minus dedeps, romlebit stres da ghames ateneben, shekhvedris motkhovnit. Araperši are tsereba, rodesats khelisupleba emaleba sakutar mokhalakebs da esaubreba mat ekranidan. Aseve zalian mnishnalovania, ro am processhi ar dairqves aranaeri etikuri standardi. Chota გასაოცარიც კი იყო, რომ ხელისუფლება გადავიდა ბოლოს იმაზე, რომ შობლებს დაუწყო ლექციების ჩატარება იმაზე, რომ მათ უნდა უყარდეთ საკუთარი შვილები ისეთები, როგორიც არიან. Ამ ხელისუფლებაში ყველა პროცესი ერთი პარტიის მიერ იმართება და ყველა ინსტიტუცია არის შეშინებული და მათ არ აქვს ბერკედი გარდა სოლიდარობისა, რომ ეს საკითხი გადაწყვიტონ გარდა აი ამ ადამიანებისა, თუმცა აი ეს ადამიანები უკვე მერამდენე დღეა უსირცხვილო მესიჯბოქსებს აურცელებენ. Ცდილობენ მოქალაქეების გულწრფელი და დედების გულწრფელი პროტესტის პოლიტიზირება. Შესაბამისად ვრცელდება პროტესტი და ვრცელდება გამოხატვის უმკაცრესი ფორმები, სანამ არ მივაღწევთ შედეგს. Akondroplaziis diagnozis mkone bavshobis mshobleps prezidentis Salome Zurabishvili shekhvda. Shekhvedra Atonelis rezidentsiashi shedga. Prezidenttan kommunikatsiit mshoblebi kmaqopilebi arian. Amboben rom Salome Zurabishvilma mat medikamentis usaptkhoeba daudastura da ikidan gamomdinare rom byudzhetshi sakmarisi tankha moipoveba. Protsedurul sakitkhebshi dakhmarebas dakhpirda. Tsnobisatvis prezidenttan shekhvedra mashemdeg chainishna rats dges 25 aprils aktsiis monatsile mshoblebma daanonses rom mati
პროტესტი პრეზიდენტის რეზიდენციასთან გადაინაცვლებდა იმისათვის, რომ სალომე ზურაბიშვილისათვის მიეწოდინა თხმა, რათა ქვეყნის პირველ პირს მათთვის სოლიდარობა გამოეხატა. Გამოთქვა მან მზადყოფნა იმის გამო, რომ გუშინ პრემიერის მიერ იყო დასახელებული, რომ თანხა არ არის პრობლემა, რომ ბიუჯეტში არის საჭირო თანხა, საჭიროა მხოლოდ კიდევ უფრო მეტად დარწმუნება, რომ ეს მედიკამენტი არის საკმაოდ ეფექტური, ის დაგვეხმარება გაგვიზიაროს ევროპის ქვეყნების საუკეთესო გამოცდილება და ჩვენი ქართველი ექიმები გადაამზადოს ამ მიმართულებით და კიდევ უფრო მეტი აქტივობა გავაკეთოთ იმისთვის, რომ რაც შეიძლება სწრაფად, დროულად გაკეთდეს და დაიწეროს ეროვნული გაიდლაინი. Ჩვენ ვაგრძელებთ პროტესტის ტალღას, იმედიანად ვრჩებით, რომ გარკვეული შუამავლის როლს მაინც აიღებს, გარკვეულწილად ქალბატონი სალომე და დაგვეხმარება კომუნიკაციაში. Რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ არ ვითხოვთ იმას, რასაც ვითხოვთ. Ვაგრძელებთ პროტესტს და ვაგრძელებთ ჩვენს მოთხოვნების გაჟღერებას და ველოდებით ქალბატონი სალომეს დაპირებას, რომ დაგვეხმარება კომუნიკაციაში და დაგვეხმარება იმაში, რომ სწრაფად მოხდეს ამ მედიკამენტის შემოტანა. Ara rusul clans sa samartloși, am sa halza debit uzenae sa samartlostan, ertieni naționaluri mozraobis organizebit acția gaimarta, matit kmit vidre sa samartlo, corumpire bulida, politicurad martuli mo samartlebis helșia, martsa juleba verikneba miukerzoebeli da damouki debeli, opoziție iskan martebit drevandel acția stankavșirșia, isrom, 7 aprils, americi șerte buli statebis sa halzi po departament ma, od kartol mo samartles, Mihail Chinchaladzes, Levan Murusides, Irakli Schengeliesta, Valerian Cerțoadze, corupțiuli საქმიანობის გამო სანქციები დაუწესა და მათ და მათი ოჯახის წევრებს ქვეყანაში შესვლა უკრძალა. Ეს რუსული კლანი ანგრევს საქართველოს ევროპულ და დემოკრატიულ მომავალს, ამიტომ ეს კონკრეტული სანქციებული მოსამართლები უნდა განთავისუფლონ თანამდებობებიდან. Და მათ შორის ამას უნდა მიყვეს ყველა ის კლანის წევრი, რომელმაც აქამდე მიიყვანა საქართველოს მართვსაჯულება. Ნულოვანი ნდობა არის დღეს მართვსაჯულების მიმართ და ეს უბედურება უნდა დასრულდეს იმით, რომ საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ შეუქმნათ ისეთი სასამართლო, რომელიც ორიენტირებული იქნება ადამიანის უფლებებზე, კანონის უზენაესობაზე და ევროპული და დასავლური ღირებულებების დაცვაზე. Რუსული კლანი უნდა ჩამოშორდეს სასამართლო ხელისუფლებას. Ეს ადამიანები იმდენად კორუმპირებულები არიან, იმდენად ბევრი მტკიცებულება არსებობს, რომ სახელმწიფო დეპარტამენტმა ისინი დაასანქცირა. აი ეს ჯგუფი, ეს კლანი ყველასთვის ცნობილი არის, მათ სახელი და გვარები, მათ სახეები, ისინი გვაშორებენ ევროპას, ისინი გვაშორებენ დასავლეთს, იმიტომ შეუძლებელია კორუმპირებული ხალხი იუანიშვილის მარიონეტები მართავდნენ სასამართლოს და თავ ჩვენ გავხდეთ სრულუფლებიანი წევრი ევროპის. Შეუთავსებელია უბრალოდ ეს ორი რამ ერთმანეთთან, ამიტომაც აუცილებლად კორნერები მოქმედებს სტრატეგიული პარტნიორების ზეწოლა და ჩვენი ზეწოლა საბოლოო ჯამში შედეგი უნდა გამოიღოს და სასამართლო უნდა გათავისუფლდეს. Ასევე არიან ადმინისტრაციული მოსამართლეები, ეს ადამიანები, რომლებსაც ჩემთვის პირადად აი მანჩარ საცვას აქვს დაწერილი 26000 ლარი ჯარიმა. Ანუ 4000, 2000, რომელიც დევნის სამოქალაქო აქტივისტებს, რომელიც აპროტესტებს ყველა უსამართლოს ამ ქვეყანაში და ესენი თუ არ წავიდნენ ჩვენ სახელმწიფო მართლა არ გვექნება. Სადაც სახელმწიფო, სადაც სასამართლო არ არსებობს, იქ არ არსებობს სახელმწიფო. იმიტომ რომ მაკონტროლებელი არ არსებობს, უბრალოდ ამ ქვეყანაში რა თქვა, არჩევნების გაყალბების დროს უგულელყოფილია ყველა საჩივარი და ასე შემდეგ, ხო? Თუ სასამართლო არ არის ქვეყანაში, არ არსებობს სახელმწიფო. Საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის ალექსანდრე ღვთისიაშვილის განცხადებით, სუდანიდან საქართველოს მოქალაქეების ევაკუაციის პირველი ეტაპი დასრულდა. Კერძოდ, საქართველოს მოქალაქეები, რომლებიც სუდანის დედაქალაქ ხარტუმში იმყოფებოდნენ, სუდან-ეგვიპტის საზღვარზე ნეიტრალურ ზონაში არიან გადაყვანილები. მინისტრის მოადგილის თქმით, მათ სიცოცხლეს და ჯანმრთელობას საფრთხე არ ემუქრება. მისივე განცხადებით, უახლოეს პერიოდში მათი ეგვიპტეში გადაყვანა და საქართველოში გამოგზავრება მოხდება. სუდანის დედაქალაქ ხარტუმში სუდანის არმიასა და გასამხედროებულ სწრაფი რეაგირება ბიზალებს შორის სამოქალაქო მმართველობაზე გადასვლის შესახებ უთანხმოების გამო შეიარაღებული დაპირისპირება 15 აპრილს დაიწყო და ამ დრომდე გრძელდება. საქართველოს მოქალაქეების სუდანის დედაქალაქიდან ხარტუმიდან ევაკუაციის პირველი ფაზა შეიძლება ითქვას, რომ დასრულებულია. საქართველოს მოქალაქეები ტრანსპორტირება გუშინ განხორციელდა სუდანის ეგვიპტის საზღვრამდე. ეხლა ამ მომენტისთვის საქართველოს მოქალაქეები იმყოფებიან
Sudanis da Egiptis sazgvarze, neutralur zonashi da velotebit rom mat ukve datoon Sudani da gadavden Egipteshi, saidanats mohteba mati transportireba shemdeg samshobloshi sakartveloshi. Შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი საელჩოების ჩართულობით, ჩვენი პარტნიორების ჩართულობით, კომპანიების აქტიური ჩართულობით განხორციელდა ეს ევაკუაცია წარმატებულად და არც ერთი საქართველოს მოქალაქე დღეს ამ მომენტისთვის სუდანში არ იმყოფება. ყველა არის უსაფრთხოდ შეიძლება იყოს ითქვას გამოყვანილი ამ ქვეყნიდან. Prostituției ხელშეწყობის ბრალდებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ 4 პირი დააკავა გამოძიებამ დაადგინა რომ ბრალდებული რომელიც თბილისში მდებარე მასაჟის ერთ-ერთი სალონის მფლობელი იყო და ამავე ობიექტის მენეჯერები გარკვეული თანხის სანაცვლოდ პროსტიტუციაში ჩაბმულ ქალებს კლიენტების მომსახურების მიზნით მასაჟის სალონში არსებულ ოთახებს გადასცემდნენ ქალები კი სექსუალური მომსახურების გაწევის შედეგად მიღებული ანაზღაურებიდან ბრალდებულებს გარკვეულ თანხას უხდიდნენ დანაშაული 7 წლამდე ვადით პატიმრობას ისწინებს. Შინაგან საქმეთა სამინისტროს და შემოსავლების სამსახურის თანამშრომლებმა სარფში განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკი ამოიღეს. დაკავებულია უცხო ქვეყნის მოქალაქე. სამართალდამცველებმა სასაზღვრო გამშვები პუნქტი სარფის ტერიტორიაზე ბრალდებულის პირადი შემოწმების შედეგად, რომელიც საქართველოში სატვირთო ავტომობილით შემოვიდა, განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკი 1786 აბის სუბოქსინი ნივთმტკიცების სახით ამოიღეს. დანაშაული 8-დან 20 წლამდიან უვადო პატიმრობას ითვალისწინებს. Polnișii Major Gelachedias Zahalobi specialuri operație bizzalebis saturtuneli centris, saparașuta mumzadebis scola și bord operatoris cursis camoșobis ceremonia gaimarta. Programis parglep și cursante mateuriuli mumzadeba gaiares, cursis practiculi nețili mitis de mumzadebas practicul saparașuta htomepsada turtiseda piradișamet gelobis desantirebis componente psmoicauta. Programis desrulebis șemdek cursante ps specialuri operație bizzalebis meteuris muadgilem pice polkovnic ma utarberiani. Situit mimarta da cursis წარმატებით დასრულება მიულოცა სამხედრო მოსამსახურეებს სერტიფიკატები და სამკერდე ნიშნები გადაეცათ. Დასრულდა ჯამპმასტერის საპარაშუტო მომზადების მაღალი დონის კურსი, რომელიც მიმდინარეობდა 4 კვირის განმავლობაში. Სამხედრო მოსამსახურეებმა განახორციელეს სხვადასხვა სიმაღლიდან ხტომები, როგორც UH-1, ასევე ანურის ტიპის საფრენი აპარატებიდან. Dacă აღასრულა მოცემული დონის კურსი მოითხოვს მაღალ პროფესიონალიზმს, სკოლა მჭიდრო თანამშრომლობს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის ნატოსა და ამერიკის შეერთებული შტატების სპეციალური ოპერაციების ძალების საწვრთნელი ცენტრის საპარაშუტო მომზადების სკოლებთან. Კიდევ ერთხელ ულოცავთ პირად შემადგენლობას მოცემული კურსის წარმატებით გავლას, მათ დღეს გადაეცათ სერტიფიკატები და განმასხვავებული სამკერდო ნიშნები.